ახური ისტორია აქვს ჩვენ თვის მომზადებული. გივიკო გყავს ჩვენ ოქროს ადამიანი, გივიკო დიდიას მოგზაურობა. რა თქმა უნდა, გრძელდება ამჯერად ის კი კახეთის სოფელ ახაშენს ესტუმრა სტუმართმოყვარეობით ერთ-ერთი გამორჩეული მხარე მოინახულა მასპინძელთან. კი ბატონო, ტრადიციული თავზეც მაქვს გამოცდილი ახაშენის. დიახ, დიახ, მე ძალიან მიყვარს. ტრადიციული კერძებიც მოამზადა და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს კახური მრავალხმიანობის გარეშე წარჩაულია. მაშინ დროა ახაშენში გადავინაცვლოთ და ნახოთ რა შვება ჩვენი გივიკო. კი ბატონო, ნახოთ. შვიდობისა საქართველო მრავალხმიანობითაც მიხვდებოდით სად ვიმყოფები თუმცა გეტყვით ერთ-ერთ გამორჩეულ სტუმართ მოყვარე კუთხეში კახეთში ვიმყოფები სოფელ ახაშენში დღეს ჩემი მასპინძელი გახლავთ თევდორაშვილების ოჯახი დილამ შვიდობისა ქალბატონო ეკა მოგესალმებით სადაც ვარ და მაქვს თონესთან შეხება ყველგან ვაკეთებ ამას და იმედია კარგი გამომივა დიახ მარიწყალის ნაპკურები აქვს დიახ ესე ავიღო ხო კიდე ნახევრიდან დაიწყე რომ მაღლა აბა არ დამღუპო ა გამომივიდა ძალიან კაია ძალიან კაი როგორ მზადდება მომიყევით მნიშვნელოვანია ფქვილი ან უნდა იყოს პირველი ხარისხი საუკეთესო მარილწყალი უნდა კონდეს დოზირებულად და ეს ზელვის პროცესი რაც მეტად მოიზილება პური მით უფრო კარგად ფულდება და კარგი გამოდის ძალიან დიდი მადლობა ახლა გადავინაცვლოთ ბატონ გივისთან და ვნახოთ როგორია ხაშლამის მომზადების პროცესი რომელიც კახურ სუფრას აუცილებლად უნდა ამშვენებდეს ბატონო გივი რაც არ უნდა გასაკვირი იყოს მე არასდროს დამიგემოვნებია ნამდვილი კახური ხაშლამა მადლობა ბატონო გივი დიახ რა მე უნდა გიკარგიათ ხაშლამა ძალიან მომგემრიელი რამეა თუ კი იჩქრება რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა იყოს ძროხის ხორცი დიახ აბა ახლა მაჩვენეთ როგორ მზადდება პირველი რა უნდა მოვათავსოთ პირველი რა თქმა უნდა წყალი დიახ ხორცი კარგი მსუყე ნაჭრები კი რა თქმა უნდა ასევე მთლიანი ხახვი დაფნის რამდენიმე ფოთოლი დიახ შავი პირპილი რა თქმა უნდა ხახვი რაც მეტი იქნება რამდენიმე მით უკეთესი მით უკეთესია და ასე გავთ ცეცხლზე ხარშავთ მე რა თქმა უნდა თუ კი რამე აქვს ამას იკაფება მარგის უშვებით უფრო მოხარშვის შემდეგ და უცლებლად მამაკაცი უნდა ამზადებდეს ოჯახში რა თქმა უნდა რა თქმა უნდა არალო ვარისლალო ბანებო ალბატონო ეკა ხინკლის ტრადიცია მთიდან მოდის მაგრამ კახეთში როგორც ვიცი ხშირად ამზადებთ და ძალიან სასიამოვნოა თქვენთვის ეს პროცესი. ნამდვილად. გეთანხმებით. ანუ ჩემი ბავშვების კადრებს გავიხსენებ, ყველაფერი უკავშირდება ამ ხინკლებს, ხინკლის კეთებას. ანუ ვინ გასწავლათ? მამას ოჯახში, ანუ სისტემატიურად კეთდებოდა ხოლმე თურმე ხინკალი. და ასე განაგძო მამამ შემდეგ როდესაც დაოჯახდა ყოველ კვირა ვაკეთებდით ხინკას და ყოველთვის ვეხმარებოდი ხოლმე დედას და მამას ხინკლის კეთებაში ყველა ოჯახში დიასახლისი თავისებურად აკეთებს ხინკალს მე პირადად ჩემებურად ვაკეთებ ანუ მნიშვნელოვანია ხორცის შერჩევა აჰა აუცილებლად უნდა იყოს ჭრელი ხორცი იმიტომ რომ ის არის მსუყე აჰა ასე ვთქვათ მსუქანი პლუს საქონლის ხორცი რომელიც თავისებურ არომატს აძლევს და შეფერილობასაც მატებს და ამასთან ერთად უკვე მნიშვნელოვანია სურნელები ანუ მე ძირითადად ვიყინებ ქინც ნედოქინც ხახვს და ძირას რამდენი ოჭიანია თქვენი ხინკალი შეიძლება 19 შეიძლება ცოტა მეტიც
გააჩნია იმაზე რომელი ჭიქით იქნება დაჭრილი ხინკალი. გასაგებია. თუ პატარა ჭიქაა, შედარებით ნაკლები ნაოჭი გამოვა. ახური შოთი გამოვაცხრე და მეცხომ არ მასწავლედით, მეცხომ არ გავაკეთო ერთი. აუცილებლად გამეხარდება. ესე იგი ვიღებ ხორცს. ამციან კოს. და ახლა? და ვიცი. აი ესე. დიახ, ის მანეთზე მივაბლისოთ ასე. აკეთე ხო? კი. მარჯვენა ხელით ასე მივაყოლოთ, დიახ. თან მოუჭიროთ. აჰა. გამოვდის. ნუ ჩქარ გურული ვარ და სულ მეჩქარება. რა უქნა? აჰა, გონი გამომდის, გონი გამომდის. გაჯობა, აშკარად მაჯობა. არა, თქვენ ვერ გაჯობებს, მარა. აი, ხუილად ნერვიულობდი. ხომ ლამაზია ჩემი ხინკალი. უდი გვერაზე დაგიხურავს. დაგიხურავს ამ პარტავანს აეგეხარობ. გადმოვინაცვლეთ ბატონი გივის მარანში, ჩვენთან ერთად დილიდან იმყოფება ანსამბლი გურჯაანი, მაგრამ მანამდე მასპინძლებს კითხოთ, რას ნიშნავს თქვენთვის სტუმარი? ჩვენთან ბატონო ჩემო სტუმარი ნიშნავს ყველაფერს. სტუმარი არის ღვთისგან მოგზავნილი ადამიანი, რომელიც აი ყოველთვის ხარია, ქართული კაზაკო საქართველოში ყოველას ხარია და ну а განსაკუთრებით კახეთ სამხედროში განსაკუთრებით კახეთში სტუმარი ღვთისაა. ღმერთმა არ გამოგილიოთ სტუმარი. როდესაც სტუმარი მიდის ჩვენგან ძალიან მოწყენილები ვართ ხოლმე. აი ყველა სტუმარი ვინც მოდის, ყველა გვახსოვს. სანამ კახური მრავალ ხმიანობით დაგემშვიდობებით, მანამდე ბიჭებს ვკითხოთ, როგორია თქვენი წილი კახეთი? კახეთი ყველაფერია, ვფიქრობ რომ კახეთს რო ახსენებ პირველ რიგში რა თქმა უნდა საქართველოს ისტორიასთან ასოცირდება და კახური მრავალჯამიერისა და ქეიფისა და მართლა რაც აქ ითქვა სტუმრის გარეშე არ ასოცირდება კახეთი. საქართველოს ყველა კუთხე სტუმართ მოყვარია. დავიწყოთ იქიდან, მაგრამ კახეთი ჩვენთვის განსაკუთრებულად, იმიტომ რომ სტუმარი ჩვენთვის უფალთან არის გაიგივებული. ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან სტუმრობა და ერთი კარგი სიმღერით დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს კახეთიდან. ჩონგურო ჩემო, ჩონგურო. აიმ შამპურების ჩვენთვის ჩვენება შეიძლებოდა ეხლა. აბა, აბა, აბა. რა გვიქნამდი, ო, უთენია. უფ. მოკლედ, რას დაამსგავსე, ნახე, ანიგი უტერი, შეხედე რა. თავის თავს აღარ გავს. მე და ჩემი უმშვენიერესი მეწყვილე, ანიგი უტერი წარუძგობით დღევანდელ. მაყურებელი ხმაზე იცნობს ნიკოლოს.